მოგესალმები მეგობარო, შენ უყურებ ტექნომას. ამ ვიდეოში მე ვისაუბრებ იმაზე, თუ როგორ შეიძლება შევიდეთ დარკნეტზე და ვნახოთ მასზე არსებული საიტები, მაგრამ სანამ უშუალოდ ინსტრუქციაზე გადავალთ, მინდა გაგაფრთხილოთ და გირჩიოთ, რომ არასრულ წლოვნებმა და განსაკუთრებით ემოციურმა ადამიანებმა თავი შეიკავეთ ესეთ საიტებზე შესვლისგან, რადგან შესაძლოა შემთხვევით წააწყდეთ ისეთ ფოტოს, ვიდეოს ან ისტორიას, რომელმაც შეიძლება თქვენზე უარყოფითად იმოქმედოს. პირველ რიგში დაგჭირდება გავხსნათ ბრაუზერი და გადმოვიწეროთ ისეთი პროგრამა, როგორიც არის Tori. აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ, რომ ამ პროგრამას იწერთ მისი ოფიციალური საიტიდან, რომლის მისამართიც არის torproject.org. მისი გადმოწერა შეგვიძლია ნებისმიერი ოპერაციული სისტემისთვის, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ მე ვარ Windows-ით, გადმოვიწერ მას Windows-ისთვის. სხვა საიტებიდან გადმოწერას არ გირჩევთ, იმიტომ რომ შესაძლოა ეს პროგრამა იყოს მოდიფიცირებული, რადგან შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ Darknet-ში ყოფნისას გაიშიფროთ, ანუ ვინახართ და საიდან შემოდიხართ ამა თუ იმ საიტზე. მე ამ პროგრამას დავაყენებ D-დისკზე, თუმცა თქვენ შეგიძლიათ დააყენოთ ნებისმიერ ადგილას, ამაში არანაირად შეზღუდულები არ ახარ. პროგრამის დაყენების შემდეგ შეგვიძლია გავუშვათ და ხდება ესეთი არჩევანი: configure to connect. ჩვენ ვირჩევთ connect, თუმცა configure-ის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ ისეთ საიტებზე, მაგალითად, რომელიც სამსახურში აქვს ადმინისტრაციას დაბლოკილი და ჩვეულებრივი ბრაუზერებით ვერ შევდივართ. connect-ის დაჭერის შემთხვევაში Excel-ს ტვირთავს, ანუ ამზადებს ყველაფერს იმისთვის, რომ შევიდეთ და ვიყოთ მაქსიმალურად ანონიმურები და ვერ გაიგოს ვერავინ საიტიდან და არანაირად ვარ ჩემოსული ამ დარკვევში. გაგვიხსნა ბრაუზერი და შეგვიძლია შევიდეთ ნებისმიერ საიტზე, თუნდაც Google.com-ზე ან Facebook.com-ზე, ამაში არანაირად შეზღუდულები არ ავართ, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე შეგვიძლია შევიდეთ Darknet-ის საიტებზეც, რომლებიც არ მთავრდება ჩვენთვის ნაცნობი .com-ით ან ესეთი დომენური სახელებით და Darknet-ის საიტები მთავრდება Onion-ით. მიუხედავად იმისა, რომ Tori-ის ბრაუზერი Google-ზე და ჩვეულებრივ ნებისმიერ საიტზე შეგვიძლია შესვლა, Google-ი არ მოძებნის ფიზიკურად Darknet-ის საიტებს, ამისთვის დაგვჭირდება უშუალოდ Darknet-ის საიტების საძიებო საიტი, რომლის ლინკსაც მე აღწერაში დავდებ. მანამდე კი მინდა რამდენიმე მაგალითი გაჩვენოთ, შედარებით უწყინარი, რომელსაც არ ბლოკავს თვითონ YouTube-ი და არ ეწინააღმდეგება YouTube-ის პოლიტიკას, თუ როგორი ტიპის საიტები ხვდება და რისი გაკეთება შეიძლება აქ. მაგალითისთვის არის უამრავი საიტი ესეთი შემოთავაზებებით, სადაც ყიდიან მოპარულ ბარათებს, რომლებზეც არის ანგარიზზე თანხა. მაგალითისთვის ადამიანი გვთავაზობს ბარათს, რომლის ანგარიზზე არის $3,100, სულ რაღაც $100. არის ასევე ბარათების კლონები, კლონებს აკეთებენ რანაირად, ანუ იღებენ ვიღაცის ბარათს, აქვთ შესაბამისი აპარატურა და ამ აპარატურით ახდენენ მათ კლონირებას. არის ბარათი, ორიგინალი ბარათის ზუსტი ასლი და აყოლებენ პინსაც, როგორც თვითონ წერენ აღწერაში. ასევე არის საიტები, სადაც შეგვიძლია ბარათები ავირჩიოთ უშუალოდ იმის მიხედვით, თუ რომელი ქვეყნის ბარათია, მაგალითად თუ ავირჩევ ამერიკას. არის ამერიკის ბარათი, სადაც წერია ბარათის ტიპი, თუ რამდენი თანხა დევს და მისი ფასი. მიწოდება, როგორც თვითონ წერენ, აქვთ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში და არის 100% უფასო, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფრის ნდობა არ შეიძლება. Darknet-ზე არ არიან პატიოსანი ადამიანები, არ არიან კანონმორჩილი მოქალაქეები და რა თქმა უნდა, ესეთ ადამიანებთან საქმის დაჭერა არანაირად არ შეიძლება და მე არ გავრისკავდი. არის უამრავი მაღაზია, სადაც იყიდება სხვადასხვა ტიპის ტექნიკა, თუ კონკრეტულად ამ მაღაზიას გადავავლებ თვალს, ხედავთ, რომ მაგალითად iPhone XS Max-ზე ღირს სულ რაღაც $590. ძალიან მომგებიანი შეთავაზება ყველა, რასაც აღვხედავთ. როგორც თვითონ ამბობენ, ამ ფასის მიზეზი არის ის, რომ ეს პროდუქტები არის ნაყიდი კლონი ბარათებისგან, ანუ ვიღაცის ბარათის კლონი გააკეთეს ამათ თითქოს და ამ ბარათის კონებით იყიდეს ესენი ისეთნაირად, რომ ამათ ვერ მიაგნეს, იაფადა აქვს ნაყიდი და ამიტომ ყიდიან. მიწოდებას რაც შეეხება, მიწოდება აქვს მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, აგერ უწერია თარიღებიც, მაგრამ რა თქმა უნდა, მე არავის არ ვურჩევდი, რომ ამათვის დაეჯერებინა, გადაეხადა ფული ვიღაცისთვის. სწორედ ამიტომ არ დაგიტოვებთ არც ერთი მაღაზიის და
არც ერთი საიტის უშუალოდ ლინკს თუ ვიღაცას დაგაინტერესებთ, იქნება საზეიმო სისტემა აღწერაში, თვითონ შეგიძლიათ იპოვოთ, თვითონ შეგიძლიათ გარიცხოთ, მაგრამ არანაირ პასუხისმგებლობას მე ამაზე არ ვიღებ. ხდება უამრავი საიტი, სადაც იყიდება სხვადასხვა რაღაც ნარკოლოგიური ნივთიერებები. მე ამაჩი რა თქმა უნდა ვერ ვერკვევი, თუმცა როგორც ადამიანი, რომელიც ამისგან შორსაა, ხედავ რომ არის სხვადასხვა ზომის, ფერის, მე მგონი წონები წერია ხო, სხვადასხვა წონისაც. არავის არ ურჩევდი, არც ერთ შეს გამომწერს და არც მტერს რომ ნარკოლოგიურ ნივთიერებებთან დაეჭირა საქმე და გაეცნო ესენი ახლოს კი არა შორიდანაც. ამ საიტზე, როგორც ნებისმიერ საიტზე წერია ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორი ფორმით მოგიტანენ, ისე რომ ესე ვთქვათ, არ გამოჩნდეს თქვენი მისამართი, ესე არ გაიფაქტოთ ამაზე და რა სიტყვა თქვენგან. თუმცა, როგორც ამ საიტზე და ნებისმიერ საიტზე დარკნეთში თქვენ არანაირი გარანტია არ აქვთ იმისა, რომ მიიღეთ საერთოდ რაიმე პროდუქტს და თუ მიიღეთ მის ხარისხზე არავინ არ არის პასუხისმგებელი და საერთოდაც რომ არაფერი არ გამოგიგზავნონ, ვერავის თან ვერ გააპროტესტებთ უბრალოდ ფიზიკურად და თქვენ დაკარგავთ ამ თანხას. დარკნეტზე არის ძალიან ბევრი ჰაკერიც, რომლებიც გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ ფაქტობრივად ყველაფრის გატეხვას გვთავაზობენ, ესე გატეხვაც შეიძლება. მაგალითად, ეს პირველი საიტი, რაც უცებ ამომიგდო, არის ადამიანის, რომელიც 250 ევრო გვთავაზობს email-ის და Facebook-ის გატეხვას, ასევე რაღაც ვირუსების შეშვებას, ამსობუქი საიტის გატეხვას 500 ევრო და საიტის გატეხვას, რომელიც უსაფრთხოებად შედარებით მაღალ დონეზე არის დაცული, მაგალითად 900 ევროს. ასევე თუ ეს ადამიანი აღნიშნულ დროში ვერ გაუმკლავდება მიცემულ დავალებას, უკან გვიბრუნებს ფულს. რა თქმა უნდა, ეს არის ზღაპრები, ფულს უკან არავინ არ დაგიბრუნებთ არავითარ შემთხვევაში. არ ვიცი, თუ სასწაული მოხდა და ძალიან ეღბლიანი ადამიანი ხარ, შეიძლება ეს რაღაც მოხდეს, მაგრამ აი ამის შანსი ფაქტობრივად არ არსებობს. ტეხავენ ყველაფერს, ესე გატეხვა შეიძლება, იქნება ეს ინსტაგრამი, საიტი, მონაცემთა ბაზა თუ რამე, არა აქვს მნიშვნელობა, გთავაზობენ, ვინ ისი გამკეთებელია რეალურად, ეგ არ ვიცი, არაზოს არ შემიკვეთავს, თუმცა ყველა ვარიანტი იქნება ვიღაც, ვინც მიიღებს ალბათ შეკვეთას და პატიოსნად გააკეთებს, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ არის დაუსჯელობა, არის ანონიმურობა, ძალიან ბევრი თაღლითია და თაღლითიც რომ არ იყოს, ზოგადად ვიღაცისთვის Facebook-ის გატეხვა მაგალითად ისჯება კანონით. არა აქვს მნიშვნელობა, შენ გაუტეხე თუ არა, რომც მოგცენ, ანუ ამ Facebook-ის პაროლი, რომც გამოგიგზავნო საკერმა და შენ შეხვიდე, შენ ამისთვის კანონი დაგსჯეს და მოგთხოვენ, ესე თქვა, ამიტომ თავი შეიკავეთ ესეთი რაღაცეებისგანაც, თუნდაც ვიღაც ახლობელმა, ნაცნობმა, მეგობარმა რეალურ ცხოვრებაში შემოგთავაზოთ ესეთი რაღაცა. არ ღირს დამიჯერეს, ჯობია მშვიდად იყოს, სახში იყოს შენთვის დაცული და დააფასო ის, რაც გაქვს. არის ხალხი, ვინც გვთავაზობს სხვადასხვა ქვეყნის ორიგინალ პასპორტებს, მართვისმოწმობებს და სხვადასხვა დოკუმენტებს. როგორც ისინი ამბობენ, ეს არის 100% რეალური დოკუმენტი და ასევე შეტანილი ხარ, ანუ ამ ქვეყნის ბაზაში და არანაირ პრობლემა არ შეიძლება შეგექმნას. გაყიდვის სქემა ყველას აქვს ერთნაირი, 50% ან 25% თვითონ წინასწარ, ხოლო მას შემდეგ, რაც უკვე უშუალოდ გამოგიგზავნიან ფოტოს, უნდა გადაურიცხოთ დანარჩენი თანხა, მიწოდება საჭიროება ყველა ქვეყანაში მიაქვთ. ეს იდეაში შეიძლება მართალი იყოს, იმიტომ რომ თუ ადამიანი შესაბამის ადგილას მუშაობს და აქ მინიმალური კავშირები საჭირო ადგილებში, ამის გაკეთება შესაძლებელია, მაგრამ გარანტია იმის, რომ ეს მართლა ესეა, არანაირი რამდენჯერ ვთქვი უკვე, მაგრამ გამემეორების ევრო არ აგვაქვს. თან თუ აღმოჩნდება, რომ ეს პასპორტი არ გამოდგა რეალური და არის ესე ვთქვათ ფეიკი, და თქვენ ამ პასპორტით ცდით ქვეყნის საზღვრებს გასცდეთ, ყველა ვარიანტში დაკაპატიმრებენ და შეგექმნებათ კანონთან რაღაც წარმოუდგენელი პრობლემები. იყიდება ასევე იარაღი ნებისმიერი ზომის, ფორმის, კალიბრის, ასევე არსებობს ინსტრუქციები იმის შესახებ შესაბამის ფორუმებზე, თუ როგორ შეიძლება დავამზადოთ იარაღი, ექნება ეს ქიმიური, ატომური თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ინფორმაციის ჩვენება რა თქმა უნდა ვერ შეძლებ, იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება YouTube-ის და ზოგადად ალბათ ნებისმიერი სახელმწიფოს კანონებს და პოლიტიკას.
ეს არ არის ყველაფერი, რისი ნახვაც და პედვაც დარკნეტში შეიძლება, უბრალოდ ყველაფრის ჩვენებას ფიზიკურად ვერ შეძლებს, სხვა რო არაფერი, იმიტომ რომ უბრალოდ YouTube-ის პოლიტიკა გძალავს ესეთი კადრების და ინსტრუქციების ჩვენებას. თუ თქვენ გახსნით Tor's ბრაუზერში იმ საძიებო სისტემებს, რომლებიც დარკნეტისთვის არის განკუთვნილი, თქვენ შეძლებთ დამოუკიდებლად მოიძიოთ ნებისმიერი ინფორმაცია, რაც თქვენ გაინტერესებს, მაგრამ ვერ პოულობთ ჩვეულებრივ ინტერნეტში, იმიტომ რომ ესეთი ინფორმაციის გასაჯაროება არის კანონსაწინააღმდეგო და ეს ინფორმაცია როგორც წესი ეგრევე იშლება და მის განთავსებას კანონთან პრობლემები ექმნება. მინდა გითხრათ, რომ დარკნეტის საიტები და Tor's ბრაუზერი მუშაობს ძალიან ნელა. ეს განპირობებულია იმით, რომ ჩვენი უსაფრთხოება და ანონიმურობა არის მაქსიმალურად მაღალ დონეზე დაცული და ის, რომ ჩვენი ტრაფიკი არ არის ისეთი, როგორც ჩვეულებრივ საიტებზე, განპირობებულია იმით, რომ ეს ტრაფიკის ნაწილი მიდის სწორედ ჩვენს უსაფრთხოებაზე და ჩვენს ანონიმურობაზე. რაც შეეხება უშუალოდ გადახდის სისტემას, ძირითადად დარკნეტში გამყიდველები იყენებენ დეცენტრალიზებულ ვალუტებს, რაც ნიშნავს იმას, რომ შეუძლებელია იმის გამოთვლა, თუ ვინ ვის გადაუხადა, ანუ როცა რაღაცას ყიდულობთ, თქვენ ხართ ანონიმური. თუმცა არსებობენ გამყიდულები, რომლებიც ანგარიშსწორებას ღებულობენ ჩვეულებრივი საბანკო ბარათი და PayPal-ის სისტემით. რა თქმა უნდა, არ გირჩევთ დარკნეტში რაიმე შეძენას, მაგრამ თუ მაინც გადაწყვეტთ და იყიდით სუვენირად რაღაც ისეთ ნივთს, რომელიც არანაირად არ არის კანონსაწინააღმდეგო, გირჩევთ, რომ მაინც არ შეიძინოთ იმ ადამიანებისგან, ვინც ღებულობენ გადახდას უშუალოდ PayPal-ი და საბანკო ბარათით, იმიტომ რომ არაზოს არ ხართ აზღვეული და ვინიცობა რაღაც ისეთი ნივთი გამოგიგზავნონ მართლა, რომელიც არის კანონსაწინააღმდეგო. ესეთ შემთხვევაში თქვენი ვინაობა დადგინდება და თქვენ შეგექმნებათ კანონთან პრობლემა. მე პირადად დარკნეტიდან არაზოს არაფერი არ გამომიწერია, თუმცა მართალი გითხრათ, ინტერესი ძალიან დიდი მაქვს და თუ თქვენს გაინტერესებთ, გავრისკავ ჩემს ფულს, არაუშავს ვიზარალო $200-300, მაგრამ ეს ჩემთვის გაკვეთილი იქნება და ჩემ მაგალითზე უკვე თქვენს გააკეთებ შესაბამის დასკვნებს. რაც შეეხება იმას, თუ რის გამოწერაზე ფიქრობ, არის ძალიან ბევრი საიტი, სადაც იყიდება ყუთები, რომლებსაც აქვს სხვადასხვა ღირებულება და არაზოს არ იცი შიგნით რა დევს და ამის ჩაწერას ფიქრობ საინტერესო იქნება, როცა ადამიანის იხარ დარკნეტიდან ელოდები ამანაც, რომელიც არის ყუთი და არ იცი შიგნით რა დევს. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონა ვიდეო და გინდა ნახოს სხვა საინტერესო თემების ჩვენს არხზე, აუცილებლად გამოიწერე არხი, დააჭირე ზანზალაქსაც, რომ პირველმა მიიღო შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ, ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.